Да. თქვენაქ პირველად ხართ? არა. მაშა სადამე ადრეც ყოფილი ხართ? დიო. და მეუჯერაც? დიო. ო. მაშა მას ასე რატომ ხვდი? ა? ასე რატომ ხვდი? მე ვამიბოდეთ ქუდი მოხადო. არა, ქუდი. არა, მე თვითონ. მე თვითონ, მე თვითონ მომეხდი. ო. ასეთ პატარა და კოხტათა ქუდიც უფრო ლამაზი შეშვენის. თუ კნებავ ახლავე ამოვარჩიოთ. არა, მადლობა. აჩეს აქ საკმაოდ მდიდარი გამოფენა მოუწყეთ. არა, მადლობა. უარს ნუ მეთქვით. ნუ მაწყენი. თან აჩესაც ამებთ. აკი აქ საგანგებოდ გამოფინა. ვაშ რომელს ინებებთ? სულ ერთია, მე ვერ დავიხურა. ამას. ენა. ო. მაშინ ეს. ა. მაშინ ეს. იქნება ეს. ა. მე ვიყვი. თქვენ ალბათ ახალი ქუდით სახში მისვლას ეძლევით, ხო? ფიქრობ რას მეტყვიანო, სისულელია. სისულელია, ისე დრამნაობა ხო? იმიტომ კი ვერ დავიხურავ. ნუ თუ ვერ ხედავ. წაწები კაცვიათ? უკაცრავად. უკაცრავად. არა, ნამდვილად თანაგიგძნობ უკაცრავად. არა, მოიცადეთ. მოიცადეთ. თქვენად უმიხვით, როდესაც მე უნდა გითხრათ მაგო, ვეცით რა თქვენ ჩემ ძაძებს უოს დუმიაქცა წურადნები. მეც ასე მირჩევნი რუფრის შეედებ გამიხსენო ჩემი ძაძე. კარგი, კარგი, საყვარისია. პატარა და კოხტა თავს ქუდიც უფრო ლამაზი შეშვენის. მე თუ გრევავს ეხლავე მოარჩიოთ. ა.
რეჟისორს ფილმი ხო რეჟისორზე რომელიც იღებს ფილმში ფილმია ფილმს იღებს და აი ფიცინა ფილმს მის ძინა ფილმს ქონდა დიდი წარმატება მას ერქვა ენკი ბენკი სიკლისა აბა დავიწყოთ ხო მოემზადეთ შემოდით არა თავიდან არ გერა თავიდან აი აქ სკამზე დაბრუნდით რომ შემოხვალთ. ისე რა. ამოდი, ამოდი. ვიცი, მან და რატო შეგდები? რატო შეგდები? ტაში იქნება. გასაგებია ტაში, მერე. გამარჯობათ. გამარჯობათ. არა, არა, არა. რაღაცინე, რა ესე რა გამოვა, რა გამარჯობა. თავი ვერ შევი. კარგი, ყურადღებას თუ მიაქვს. ცა. თავიდან. კარგად მოდიო. ზარმა. ზარმა.
გასაგებია ტაში მე. გამარჯობა. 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 ქენაკ ადრესს მომიხარ? ალბათ. ადრესს მომიხარ? არა, არა, ალბათ კი არა უთუოდ, შეიძლება. უთუოდ 4 კილოთი უთუოდ. კი, მაგრამ ალბათ მომესმის. ალბათ იქნება უთუოდ. განაგძეთ, განაგძეთ. ქენაკ ალბათ უთუოდ პირველად. არა, ასეთი ხაზგასმას. ალბათ ასეთი ხაზგასმას საჭირო არის, აი მევისმინეთ. გამარჯობა. გამარჯობა. აა მაგრამ თქვენ უთუოდ ალბათ პირველად ხართ, ქენაკ ალბათ. დაპირვება სიხარულით. არა, არა, სინიო. არა, სინიო. მეტი პლასტიკა მასში. მაშასადამე ადრესს. მაშასადამე ადრესს. დაიბადე. მიდი, მიდი. მაშასადამე ადრესს. ომის მიერ გადაწყვეტილი. აი, ხაბი, აი, მაგე. გამარჯობა. აი, გამარჯობა. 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 გამარჯობა.